და შეხვდება და სიტყვით გაისაუბრება ბატონელ ხალხს. მე ხუთე ნომერი. არც წაიკითხოთ და არც წაიკითხოთ და არ შემოხაზოთ. იმიტომ რომ მე ხუთე ნომერზე არის სამედიცინო დასკვნა გაკეთებული. ვინც 500 მოხაზავს თუ მარჯვენა ხელით ხაზავს, სიმსივნე უჩდება, თუ მემარცხენეა მარცხენა ხელით ხაზავს, ინფექცია შეეკრება და შვილებს არ მოუტანოთ სახლში. იან მარში მომიყვანეს, მომატყუეს, გაზი ასოცი ვალი.